Πράγματι, βλέπω του Σέτσι, πες ημάρτευα, όμως εγώ του βλέπω την καλάζη, σε μόνο ποτέ με τη Σάγαμο, σαν τα σύγχρονα πίθων, αυτόρι τάρμονα την στάβη σε άχαλ σύνδερευ, κατά αυτόρι σα μόνα τη λέγον μεγόβρεβι, έθερ κακούλια, φάτονι μουζάρ, εργεμλίζε νόμενη. Κατά άμισα ρομ, μισή μεγόβαρη, άρης κακούλη, τελευία μεγόβρος, άρης κοιτέω, Εύρης ζωάς την καλάζης, συγκερής, έξις, θανάτορη. Τα πρόγραμμα σας άγγονς, παροδιστή, Δαβίτ Μαμασάσβιλη, Ρώμασας Καρκόβου, γιουμοριστούλη, Μομπρεβί έκνεπας αρμόδιανή λίδα, Βελόντεπιτ, σας ζωγάτω εμάς, Ρωμλέβης τρες κοιτέ βέρτχελ Μιχίλον Ζούρα, μη συμβέρευσε Καϊζέρτα Ραβάλη Θαόμπα, τα τρέσας πικρόπτρο, Μόβα εις Θαόμπα τα εις χαρκού, Ρωμλέβης Μοτσπορεμπολία, μη συμβέρευσε, Ζούρα συμβέρευσε, Παίουρ Ιαχαλγαζά, τέσσερις με μίχτεβα τσάμωστα, Ζάλιαν Δεουριάδη, Σέχα Ρεβόλη, μη συμμαχμέτευαζε, Ιδάρο Ζάβης, μη συμμαχμέτευα, Ρουσιέτ ήταν, Καβαξέλο, Γουρτζάν, Σίδα, Σπαχαλά και Τσίς. Χούτι τσέλια, στην του έψιτλη στην Τουίρομ, αγάρ με μγέρα, να με χαρομέλη μου μγέρα, δεν ουάρ. Μαγρά μου, τσέλις, έρτιτλη στην, σουλί σουλί με κολλάτα, κατάλτουκετε τσάουτσερο, δίσκη γάμο ουσουάτα, τα βαρκώ μισή σαχέλη. Τσέμο πατέρα κρύα δίσκη, τα θάμας, τσέμα πρόντουσερμα, θάμας κατζαία, το βάρο μόδι ο Ντουσέτσι, γάμα και το θάμις πρεζεντάσια. Τα βέρτσε τα μην γνέν με τσέμι με κομπρεβι νουγζέρ, εργεμλίτζε, καλβατόνι, ετσέρ κακούλια, τα το μαματσάσουλι. Ωτσι, με κατάφυτερο αγάρ με μγέρα, μάγρα, τσέμι σουλί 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 Kartul Saestrado Khelonebashi da imidono Zura Sotashoris gazmot klasikosi man tavisi atara asakidan daitsqo klasikuri musikis tsera da shemdeg sheudga Kartul Estradaze tavis mogvatseobaze megoni unaqopo ariqo es mogvatseoba da dges aris magaliti es qolaferi da genatsore tken da kidev ertkhel Dibitashi Zura Chichalaze Τίτο είναι εδώ, βίτσι τσχόβεπας καμίλα μαζέ. Άλεσε κουλίρο, δε χαρβίγερε, μπαου σμιβίτς, αου χερδίτα, σαν κλεισίν χερέ. Και τραβίτσι μοκδίλο, καταρά, Με ძალიან მოხარული ვარ ეს რომ ვიყოფები მართლაც რომ უნიჭიერეს კომპოზიტორის ზურაბ ჩინჩალაძის შემოქმედებით საღამოზე და რა ვიცი ეს ყოველთვის დიდ სიხარულს უგვლის არა მარტო მე არამედ მთელ საქართველოს განსაკუთრებით რეგიონებს როდესაც ზურა ჩადის რეგიონებში მას ყოველთვის ძალიან ბევრი მაყურებელი და ეს მარტო მაყურებელი არ არის ძალიან თბილად და რასაც ქვია დიდი სიყვარულით იღებენ როგორც კომპოზიტორს როგორც პიროვნებას როგორც საერთოდ ადამიანს, იმიტომ რომ მას ჭარბად აქვს ეს ყველაფერი, ეს თვისებები და ამისთვის მადლობელი ვარ, რომ ვიცნობ, მეგობრო. Ჩვენ მისახსოვს დაბი ჩვენ მუშლი ფულებს
შეჭი დღეს და ეს არ ამარტო მეგობარია ჩემი ეს ვიდეო რომ ხან ჩემს ლექსებზე წერ სიმღერებს ხან ჩემს მუსიკას უკეთებს არანჟირებას მინდა ვთქვა რომ ძალიან კარგად მართავს ჩემს საიტს ინტერნეტში კომპიუტერი ესმის საკმაოდ მაღალ დონეზე უნიჭერესი კაცია და მე მიხარია რომ დღეს მოვლენ დუშელები და მასთან ერთად გამოვალ ეს მომისმენენ მთავარია რომ მას მიულოცოთ და გვერდით დაუდგეთ ასეთ ღირსშესანიშნავ დღეს რაც არის კომპოზიტორისთვის შემოქმედებითი სალამი მეგობრებო ზურაბ ჩიჩელაძე ეხლა ცოტას და ისვენებს და ისევ გამოვა ამ სცენაზე ცოტა ხნის მერე, იმიტომ რომ ზურა აქ მარტო არ ჩამოგზანებულა. ზურას ხავს ბევრი მეგობრები და რა არის უმეგობროდ ჯერ ცხოვრება და მერე ესტრადაზე სცენაზე, როცა არ ყავს გვერდში მდგომი, ძალიან რთულია ეს ყველაფერი და მე მინდა ეხლა წარმოგიდგინოთ ქალბატონი, რომელიც ძალიან ძალიან გიყვართ თქვენ და უყვართ მთელ საქართველოს. და არა მარტო დღეს, არამედ მთელი რამოდენიმე ათეული წელია ის ქართულ ესტრადას იპყრობს ყოველთვის თავისი უნიჭიერესი ხმით, თავისი უნიჭიერესი შემოქმედებით და რა თქმა უნდა რაღაც განსაკუთრებული კოლორიტური შემართებით. მას ასე ეთერ კაკულია სცენაზე. დაფუძით და დღეს რაღაც კარგი სამამოა ძალიან ჩემი მეგობრი ზურა ჩინჩალაძის ნიჭიერი კომპოზიტორის და იცით რა მე მინდა რომ მე რომ 102 წლის ვიქნები მოვალ რა და თქვენთან ვიმღერებ კარგი ძალიან ნიჭიერი ხარ რაღაც ფიქრით არ ვიცი აბა ხალხმა უნდა შემოვა ნიჭიერი ზურა მოგერა ცოტა რომ ახო გაშელება დარბაზე არა ცოტა ამთეთ რა არ გამოვა ესე რაღაცა მინდა დავინახო ხალხი რა
მაგისთვის შემოვნათა ქართველებს ერთი კარგი რაღაცა. როცა გაგიჭირდებათ ხოლმე ეკლესიას მიაშურებ, სოდების მოსაგანებლად იცინე შემოქმედი წერი საკაუზო ბევრი მომარეს ვარა. კარებს ბაღებს ჩიტები შემოგახდებიან. დაჭიშნაჭი კარგები დაგიწერი. აბა შენადეთი შენადა ფიერდი რთული წინადადება. დაგრდება შავი ხალხოთები იწმენს ბილუკა იწმენს პომადები იწმენს კადის და ქიაყაბი ჩემოდის სახში მამა ეჩმობა საბიყავი აქბდეო Thank you.
ჩემი ვე.